სად მიდიხარ, სად? შემთხვევით გამოვიარე მაღაზიაში მიდოდა და გამარჯობა. ამ იმაზე შემთხვევით მაღაზიაში ვიყავით და გამოვიარეთ აგერ რა ნაცნობი ხალხია და რაღაცა. რა მინდა გითხრათ, იცით? შამფური ხო არა გაქვთ შემთხვევით გასარეცი, რომ ბარემ სახლში ავდივარ და გავრეცხავდი და იმას ნახევარ საათში ჩამოდი და ერთი ნახევარ საათი. აი არ ვიცოდი, ახლა შემთხვევით ამათმა რომ ორჯერ გამოგვიგზავნა, ჩვენ შემთხვევით აღმოვჩნდით იმ მაღაზიასთან. მართლა გეუბნები, ნახევარ საათში შეკვეთა. ხო და არა, ვიცი კაცო, შამფური იმას ხედი და გასარეცხად ავიტანე. არ შეწყვეტ, აი მგონი ხო არის და გავრეცხავ. ჩვენ ვართ მარტო სახლში, არც აურზაური არაფერი არა არა. შემთხვევით და გავრეცხავთ იმ შამპურს და ჩამოგიტანთ ნახევარ ზუსტად ნახევარ საათში ჩამოგიტანთ. დასამუშავებელი ხორცის ხო არ დაეხმარები, გიო. აქეთ ნახე. დავამუშავე. და ხო, კი, აი ის შამპური რაღაცა ისე და მივხედავთ ეს ხორცი არის სასწაული გასარეცხი. მერე ახმება რო შეიწვება ეს თვითონ შამპური. საკუთარ ღვინოს გაგატა, ჩემივე ნახისას. ჩამოდი ნახევარ საათი თავისი მწვარით გადავ. დედა! ჩემო დედა. დედა! რა კაი. რა კაი მაღაზიაა ხო გიო? მე ახლა სამოთხეში ხალხი ის ბიცაზე იქეთ აქეთ. აჰა, პატარა ჩემი სამოთხე. უყურე ყველაფერია. ღორის ხორცი. და თავისი ისა ნაკვერჩხა მაღაზია, ხო, ნახე ახლა ეს კვერცხი შენ ქონდეს. ეს კვერცხი შენ ქონდეს, ეს 10 ცალი კვერცხი, ესე ღვინოც რო აი ამნაირი ხალხი კაი ქეიფა წალამი, აი ყველაფერი. არაყი, ღვინო, ისა რა ქვია, ეს ნახშირია, ხო? ხო. კარახის ნახშირი, ხო. ისა და აი მიყვარს სადმე რომ მიდიხარ და ამნაირ მაღაზიაში შეიყვე, აგერ თან კაი ადგილზეა. არა, ნახევარ საათში უნდა ჩამოვიდე. აი ეს მაინტერესებს, მე ხო კითხვა და ის მიყვარს და ეს მაინტერესებს გადაუღე სურათი ის ბეკონის მხარე რომელია ის ხო, ეს მაინტერესებს. ამით ჩამოვედი თორე ის კი არა. დედა შენი ქმარი ტრიალებს ფეხად მივლინებაში. ახლა მაგარ იგი არ გაუჭირვებს თავს მივლინებაში, მაგრამ ნახე რა მე და დროი ვინიშნო 28 წუთი დარჩა. 28 შენთვის სიმწვადი იწვებაო და მერევე ჩამოდი და შენთვის შევწვავ. გაჩუქებო ბიჭო მწვადი. ხო, გევიგე, მე გადავხარშე. გევიგე, რომ შამპური გაურეცხოთ ადამიანს და ეხლა შემთხვევით მაღაზია ვაიმე რა გამიხარდა. თქვენი ნახვა, კარგად, აქ გავხდი კარგად. შიგნით რო შემთხვევით მაღაზიაში კვერცხი ვიყიდეთ, გამოვიარეთ, შემდეგ თქვენ რო გამოგვიგზავნეთ ორჯერ და მეთქი მივეშველო შამპური გასარეცხი ხო არა ავიტან ზევით, ხალხს გავაცნე ესე და ისე მომეწონა იქაურობა. მე ასეთი ზოგი ბიცაში იმაზე ისვენებ და აი ეს მიყვარს, ნახშირიც გონია, წალამიც გონია, ნახევარს 27 წუთი გასულია უკვე. ხალხი არ მოვასწინო, უცებ გამოვიცე, ჩამოვა რომ შამპურები ცოტა ხელი წაუშველო ამ კაცს. ამოდით. გიო, სად მიდიხარ გიო? არ დაგვაგვიანდეს. არ დაგვაგვიანდეს, გავიდა ნახევარ და 40 წუთი, რა თუნდა გამოვიცვა. გამოვიცვალე მე, არ დაგვ სისხლია იქ. სისხლია, შევპირდი და რაფერისა და 5 ლიტრიანი ჭურჭელი მინდა წყალი გამოუვლო. ჭურჭელი სულ საჭიროა. სარე ჭურჭელი მინდა რომ წყალი გამოუვლო 5 ლიტრიანი. ვაიმე, აი დაღლილი ვიყავი ძალიან, მაგრამ მაინც გამოვედი იმ შამპურზე, ამას გაგირეცხავთ, არა პრობლემა. ძალიან დიდი მადლობა რომ შეგჭიმინე, გაიხარეთ. მოიცადე, ვაიმე, ჭურჭელი 5 ლიტრიანი ჭურჭელი, წამოდი ხატია, 5 ლიტრიანი ჭურჭელია და ისა რა ქვია, წამოდი ჭურჭელი ძალიან გაიხარე, ძალიან დიდი მადლობა. ამას გამოგირეცხავ, ჭურჭელი სულ საჭიროა და მე ასე რო დავდივარ, ხო? ჯიბი, რო დავდივარ, ჯიბით ერთი ჭიქა, ერთ ჭიქა სულ დამაქვს, აი იცი რაში დაგჭირდება და გამილოცოთ ახლა მინდა ერთი წამით, ერთი მაცადე ხატია ახლა, მაცადე შენი ჭურჭელი. ვიცი. ვიცი და ჩამო სხვა იცი. ამის ქმარმა მასწავლა. ძალიან კაი. წილად არ იმასქნა, მაცადე. ეს კახელი ხალხი არ უნდა ვადექცე, რომ? ჩამოგე კვლავ შეჩაუშვები. ოდნა დაეწრეხა. იმიტომ ეს კახელი ხალხი არ ვადღეგრძელ ეს მოქეიფე ჯიგარი ხალხი. და მთელი საქართველო არ დავლოცო? ნახეთ რა ლექციები. კახეთში თუ არ გისვავს მანავი, ქართლში ურმული თუ არ გსმენია, იმერეთისამ თუ არ მოგღიბლა ანდასვანეთის მთათა გენია, თუ აჭარაში არ გყავს ძმაკაცი, გურიის მთებში არ გირბენია, არ გიტირია სამეგრელოში ბროწეულები როცა ყივიან, თუ თბილისელი ქალების ეშხმა გული შუაზე არ გადახია, საქართველოში ყოფილ ხარ, მაგრამ შენ საქართველო არ გინახი. გაგიმარჯოთ და მაგრად იყავით, ამას მივხედავ მე. ეს კაცი რომ გავპატიჟებ შენ. აუცილებლად. გიო, კახეთში გეპატიჟებიან მე მგონი, ჰა? შეგარგებს, შეგარგებს. შევინახავ ახლა. ხო არ გადავალს ვერ. უყურებ და მოურჩე რო არ ხო მოურჩე ჩემ ბოლომდე. ტექნოლოგია. ნუ გეჩინე. დედიკო, სად მე მიდის შეგე. ძალიან დიდი მადლობა. კარგად ბრძანდებოდეთ. რა გიო? კარგად გაიხარეთ. აგერ უცებ ხალხი საქმეში იყო, უცებ ამოიარა ვიღაცამ შეძა და მივეხმარე. ახლა მივხედავ და მოვალ. კარგად. გაიხარეთ. მადლობა. შიც ერთჯერად აი ის ჭიქა წამოვიღე, რო ხო გითხარი დამჭირდება მეთქი და წამოვიღე და სახლიდან არ დავლოცო კიდე ის ხალხი და ეს გამოსაწმენდი მაქვს 5 ლიტრიანი უნდა იმავს ქნა. ცარი ერთსაც ვერ იმას ვიზავ და დედა რა დედი კაია ხორცი დედი? დედა რა ამან არ მინდაო, არ მინდაო და გაშლა არ მაცალა დახედა ასე და კი კიო, კი კიო და უბაყუნებს. ხმერთო კარგად ამყოფე გიორგი ერქვანიძე. გიორგი ერქვანიძე კარგად ამყოფე, ეს ოჯახი კარგად ამყოფე, ის ხალხი კარგად ამყოფე. ყველა ხო იცი მე როგორი ვარ? ხო იცი მე როგორი ვარ? ყველა კარგად იყოს, ხო? ხო. ხო. აჰა. გიო, ისე გემრიელად უყლუწუნებ, იქაც ისე კარგად გადაყლუწე, რომ მე მგონი კაი გემრიელი ღვინო უნდა იყოს, ა? ხო, კაი ღვინოს, კახელები ახლა ცუდს გაყიდიან. ჩემი სახლი სუფთა წვენს ვყიდიო. ჩემი სახლი თან ყიდის და ჩემი დაწურულიო. ჩემი დაწურულიო. აი მე დაიწყე გიო. გეიხედეთ იქით. გეიხედეთ იქით. ნახე ის როგორია დე? როგორია? მასაც ხელი გადამილაქებ დღემალე ის ლამაშ ის. კაი, მივხედავ ახლა მე ჩემ თავს. შენ კარტოფილი გათალე და კვერცხი მეიხარ.